ზოგჯერ ყველაზე ძლიერი რამ, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, არის თვალების გახელა და მაშინვე თქმა: მადლობა. სანამ იმაზე ვიფიქრებთ, თუ რა უნდა გაკეთდეს, სანამ იმაზე ფიქრს დავიწყებთ, თუ რა შეიძლება არასწორად წავიდეს, შეგვიძლია ეს ახალი დილა უბრალოდ ღვთის სიყვარულით შეფუთულ საჩუქრად აღვიქვათ. ყოველი მზის ამოსვლა იმის შეხსენებაა, რომ ღვთის წყალობა კიდევ ერთხელ გვეძლევა. ყოველი ჩასუნთქვა, რომელსაც ვატარებთ, საჩუქარია. როდესაც დღეს მადლიერებით ვიწყებთ, ჩვენს გულებში რაღაც ლამაზი ხდება. ყველგან ღვთის სიკეთეს ვხედავთ. დღეს მადლობას ვუხდით მას ამ დილისთვის და ყველა იმ ხერხისთვის, რომლითაც ის ყოველდღე გვიჩვენებს თავის სიყვარულს. მოდით, ერთად ვილოცოთ. დილა მშვიდობისა, უფალო. ძალიან მადლიერი ვარ ამ დილისთვის. გმადლობთ, რომ გაღვიძების საშუალება მომეცით, რომ კიდევ ერთი დღე მომეცით, რომ განვიცადო თქვენი სიყვარული, გემსახუროთ და დავინახო თქვენი სიკეთე ჩემს გარშემო. მე არაფერი გამიკეთებია ამ დღის დასამსახურებლად, მაგრამ შენ მომეცი ის, რადგან გიყვარვარ. მამაო, მადლობელი ვარ, რომ არასდროს გძინავს. სანამ მე ვისვენებდი, შენ მიცავდი, ზრუნავდი ჩემზე და ამ ახალ დღეს მიმზადებდი. შენი სიტყვა ამბობს, ის, ვინც ისრაელს არ სძინავს და არც სძინავს, ფსალმუნი 121, 4. გმადლობ, უფალო, რომ მთელი ღამის განმავლობაში ჩემი ერთგული მფარველი იყავი. მადლიერი ვარ ჩემი სახლისთვის, თავის დასადებად ადგილისთვის, სახურავისთვის და კედლებისთვის, რომლებიც უსაფრთხოდ მიცავდა. არ მინდა ეს კურთხევები თავისთავად მივიღო. გმადლობ თავშესაფრისთვის, რომელიც მომეცი. გმადლობ ჩემი სხეულისთვის, მამაო. მადლიერი ვარ თვალებისთვის, რომლებსაც შეუძლიათ შენს მიერ შექმნილი სილამაზის დანახვა. მადლიერი ვარ ყურებისთვის, რომლებიც ესმით სიცოცხლის ხმებს, ხელებისთვის, რომლებსაც შეუძლიათ მსახურება, ფეხებისთვის, რომლებსაც შეუძლიათ სიარული და გონებისთვის, რომლებსაც შეუძლიათ აზროვნება. მაშინაც კი, თუ ჩემი სხეული სრულყოფილი არ არის, მადლობელი ვარ ამ ჭურჭლისთვის, რომელიც მომეცი. მადლიერი ვარ ჰაერისთვის, რომელსაც ახლა ვსუნთქავ. ყოველი სუნთქვა შენგან საჩუქარია. ის ფაქტი, რომ ჩემი გული ცემს, ჩემი ფილტვები მუშაობს და სიცოცხლე მიედინება ჩემში, ყველაფერი შენი მადლის დამსახურებაა. დამეხმარე, რომ არასდროს მივიღო თავისთავადობად უბრალოდ სიცოცხლის სასწაული. მადლობელი ვარ იმ ადამიანების, რომლებიც შენ შემოიყვანე ჩემს ცხოვრებაში. მადლობა ოჯახის წევრებს, რომლებიც მიყვარს, მეგობრებს, რომლებიც ზრუნავენ და ყველას, ვინც სიკეთე გამოიჩინა ჩემზე. ჩემს ცხოვრებაში რთულმა ადამიანებმაც კი მასწავლეს რაღაც და დამეხმარნენ ზრდაში. მადლობელი ვარ შენი სიტყვისთვის დღეს, ღმერთო. მადლობა ბიბლიისთვის, შენი დაპირებებისთვის, შენი ჭეშმარიტებისთვის, რომელიც არასდროს იცვლება. სამყაროში, სადაც ყველაფერი გაურკვეველი ჩანს, შენი სიტყვა ურყევი რჩება. შენი სიტყვა ამბობს, მაგრამ უფლის სიტყვა მარადიულია, 1 პეტრე 1, 25. მადლობა ლოცვის ძღვენისთვის. უფალო, მადლიერი ვარ, რომ შემიძლია შენთან საუბარი ნებისმიერ დროს და ნებისმიერ ადგილას. შემიძლია შენთან მოვიდე ჩემი სიხარულით, ჩემი შიშებით, ჩემი კითხვებით და ჩემი მადლიერებით. მადლობა, რომ ყოველთვის მისმენ და ყოველთვის ზრუნავ. მადლობელი ვარ შენი პატიებისთვის დღეს დილით, მამაო. მადლობა, რომ წაშალე ჩემი შეცდომები, არ დამაბრალე წარსული და მაძლევ შესაძლებლობას, თავიდან დავიწყო. ყოველი დილა შენი წყალობითა და მადლით თავიდან დაწყების შანსია. მადლობა ჩემს გარშემო არსებული სილამაზისთვის, იქნება ეს მზის ამოსვლა, ნაზი ნიავი, ჩიტების ჭიკჭიკი თუ ფანჯრიდან შემომავალი სინათლე. შენ აავსე ეს სამყარო სილამაზით, რადგან გიყვარვარ. დამეხმარე ამ სილამაზის შემჩნევასა და დაფასებაში. მადლობელი ვარ დღევანდელი საჩუქრისთვის, ის უნიკალურია და აღარასდროს განმეორდება. არ ვიცი, რას მოიტანს ეს დღე, მაგრამ ვიცი, რომ შენ ჩემთან იქნები. შენი სიტყვა ამბობს, ეს არის დღე, რომელიც უფალმა შექმნა, გავიხაროთ და ვიხაროთ მასში. ფსალმუნი 118, 24. მადლობა იმედისთვის, ღმერთო. მაშინაც კი, როცა ყველაფერი რთულია, იმედი მაქვს, რადგან შენ კეთილი ხარ და ყველაფერს აკონტროლებ. მადლობა, რომ მაძლევ საფუძველს, ვირწმუნო, რომ კარგი რამ მოდის. მადლობელი ვარ შენი სიყვარულისთვის. შენი სიყვარული არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რას ვაკეთებ ან არ ვაკეთებ. შენ მიყვარხარ, რადგან შენ აირჩიე ჩემი სიყვარული და ვერაფერი დამაშორებს ამ სიყვარულისგან. გმადლობთ შრომის ძღვენისთვის. იქნება ეს თვითდასაქმება, სახლის, ოჯახის მოვლა თუ სხვა მსახურება, მადლიერი ვარ ჩემი ცხოვრების მიზნისა და მნიშვნელობისთვის. დამეხმარე, ჩემი სამუშაო შენ და სხვების მსახურების საშუალებად აღვიქვა. გმადლობთ საკვებისთვის, უფალო, ჩემი ყოველდღიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებისთვის. გმადლობთ სიცილისა და სიხარულისთვის, რომელსაც ჩემს ცხოვრებაში შემოაქვს. შენი სიტყვა ამბობს, უფლის სიხარული შენი ძალაა, ნეემია 8:10. უფალო, ვაღიარებ, რომ ყველა ნიჭი, კარგი და სრულყოფილი, შენგან მოდის. მამაო, ამ დღეს ვიწყებ, დამეხმარე, რომ ეს მადლიერი გული ყველგან თან მქონდეს. დამეხმარე, უფრო ხშირად გითხრა მადლობა შენ და სხვებს. როდესაც სირთულეები წარმოიქმნება, დამეხმარე, გავიხსენო ყველა მიზეზი, რის გამოც მადლიერი უნდა ვიყო. გამოიყენე ჩემი მადლიერება დღეს სხვების დასალოცად. დაე, მათ დაინახონ ჩემი მადლიერება ჩემს დამოკიდებულებაში, გაიგონ ის ჩემ სიტყვებში და იგრძნონ ის ჩემს მეტყველებაში. დაე, ჩემი მადლიერება გადამდები იყოს. მადლობა ამ ლოცვისთვის, მამაო. მადლობა იმისთვის, რომ მომეცით პატივი, რომ დღე შენთან საუბრით დავიწყო. შენ გაცილებით მეტ ქებას იმსახურებ, ვიდრე მე შემიძლია მოგცე, მაგრამ ამ მადლიერ გულს დილის საჩუქარად გთავაზობ. მადლობა, უფალო, რომ ასეთი კეთილი ხარ ჩემ მიმართ. მადლობა ამ დილისთვის, ამ დღისთვის, ამ ცხოვრებისთვის და შენი უსაზღვრო სიყვარულისთვის. იესო ქრისტეს სახელით, ვლოცულობ. ამინ.